هی موقع سر مدیر پاس سومه گوره بو امیز در روندی ده دغیش تماشی هفک ایلینگ فلورس ده موقع ده خلاتو گده تقودی هم تماشی کرده غیبا امیتو رو گامه ویده هلو اونی سیوان تی رو ورز وام بودی رو گامه ویده ده ماله ده اسیگی مو ویده ده را گوکسی خاک انو اساری هلو اینیس هورو را غلطه موقع ده انو اساری میسیه بی سیزونیس میسیه بی ده ამ სეზონში ესე იგი გვაქვს 1 2 3 4 5 მისია, ანუ შევასრულე აქედან 3 მისია, დამჩა ორი შესასრულებელი და მომცემს აი ამ ოქროს იარაღს და ასევე მომცემს ჰელოვინის დამატებით სკინს. მოკლედ, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, არის ასევე ახალი მაპი დამატებული, რაღაც ახალ-ახალი იარაღები, აი ფლეშ ფაუნდი ხედავთ უკვე როგორიც არის. მოკლედ, ერთი დღე დავიწყოთ ახლა თამაში და ვნახოთ იმედია მოიგებთ. ამჯერად ვისამაშებ ალბათ განსლინგერით, თან კიდე ესპერკი მაქვს 25 ლეველზე გადაყვანილი და ასევე ყავს რობოტიც და ესე იგი ამ რობოტის პერსონაჟს ვითამაშებთ ამ შემთხვევაში. მოკლედ დავიწყოთ ახლა თამაში, ასევე ვისაც გინდათ რომ გავაგრძელო ამ თამაშზე ვიდეოები და წერეთ კომენტარებში აუცილებლად და რა ვეცადოთ რომ აიყვანოთ ესე იგი ლაიქებზე ეს თამაში და შემდეგ უკვე ესები რომ კიდევ გადავიღო. მაგრამ მანამ ანუ წინაზე გადავიღე ეს ვიდეო, ანუ ამ თამაშზე ვიდეო და სამწუხაროდ ხმა აგვიანებ და ანუ გულის რომ თამაშის ხმა აგვიანებ და დიდი იმედი მაქვს რომ ისევ ეგრე არ იქნება თუ არა და ანუ თუ ეგრე იქნება მაშინ ალბათ აღარ გადავიღებ ამ თამაშზე ვიდეოს და სამწუხაროდ ცუდია ეგ. აჰა, პისტოლეტი გვაქვს ხა, ნუ ესენი ახალი ზომბები არიან, ანუ ჰელუნზე დაამატეს ესეთები, ნუ ეს გელია რომელიც ფორსნაიტშიც არის დამატებული, როცა გადაქცევა შეუძლია ჩვეულებრივ ადამიანს. ეს რაღაც ფარაონის სტილში და თავი არის ბოსები, ანუ ბოსები არის ძალიან მაგრად შეცვლილი. ნუ ესენიც არა, თუ ეს შეცვლილი პირიქით, ანუ ბევრი უწვალია დეველოპერებსაც კაია. და ასე ვაფასებ დეველოპერების ხრიდან. ოპა, გავაჭედე. ოპა. ეს არის ამ სახელი არ მახსოვს უბრალოდ ამ აიხანი, აღარ მითამაშია ეს თამაში, ასე რომ ბევრი ზომბის სახელი პრინციპში არც მახსოვს, მაგრამ ეს შეცვალეს. ანუ ამის ბოსიც არის. მოდი ეს მოკლათ მაინც, აი თვალები აქვს დიდი უბრალოდ. აა, იზი. და ანუ ხელში ცეცხლოვანი ისინი უკავია ჩირაღდნები, მაგრამ ეგ არაფერი. კაი, სად არის ხა? აა, ანუ მარკეტი რა, ანუ რო ვიყიდოთ იარაღები და რამე. 1000 ლარი გვაქვს თითქმის. ნუ ამ იარაღსაც გავყიდი მერე და უფრო მეტი გვექნება. ეს კაია. ვეივის დაიწყო, მოდიან უკვე. აი ეს დინოზავრ ტირექსისის აპირია და ზემოთ არის დრაკულა, თუ და აკვირდით. აი დრაკულა. მოდი ამას გავწეხავთ რაღაცები გამოდის აქედან. ანუ ეს ბუშტებს როცა დაანტროვთ, თუ და აკვირდებით რაღაცები გამოდის, როგორც ახან დაინახეთ და თუ იყიდით პაკს, ანუ პაკი ღირს რაღაც 2 დოლარამდე თუ გონი 3 დოლარი ღირს ორთები პაკი და როცა მაგ პაკს იყიდით და დააყენებთ ესე იგი მაგ პაკს, თუ ზომს თავში გაარტყავთ, როცა თავში გაარტყავთ, აი ესეთი რაღაცები იქნება იმ შემთხვევაში თუ თავში გარტყმით მოკდება ზომბი. ეს არის ჰასკი, რომელიც ცეცხლს ისრო და ადრე, ეხაც ისრის, მაგრამ ამჯერად მოსვლიდან ისრის ცეცხლს და არა ხელიდან. ეს ზომბია თუ ვამპირია, ვერც გავიგე. აი ეს კიდე ფრანცუზის ზომბი, ვინც არის ის თამაში და ახლობით მაგას გავს, მაგრამ რატო დაამოდეს ისე არის თან. აი საშინლად ვერ ვიტან, აი ოლოგებს და კიდე ნუ ესენი ადვილები არიან. აი ეს კაია, მომწონს ძალიან ეგ გელი. დაში 17 ზომბი, ნუ წეს ადვილი უნდა იყოს ამ ხელის მომგება, იმიტომ რომ ჰარდზე ვთამაშობ ხა და ძალიან დიდი. აბა, იმედია ხმა არ აგვიანებს ეხა თამაშის და ამ აფსე თამაშო პრინციპში მგონი მეორე თუ მესამე და არც ისე კარგად ეს მოგი. აქ ეს ისე მგონი DJ არის სადღაც და აი ესენი არის ძალიან ლამაზად ახატული, მე თუ გითხავთ, აი ყველაფერი აი ესენი. აი. და აქ ეს მოიყოს DJ მგონი. კი, ანუ აქეთ არის ბოსი DJ. აი ცეჯერ ეს მოვიშოროთ ესე. ეს ის მოვიშოროთ ვარე. იზი და სადღაც ზემოთ ვარ. აა, აგე. აგე რა. ზემოთ ვარ ეგ. ესენი მოგვაჭერ და მერე უკვე უფრო მარტივად გაჩვენებს, მაგრამ სამი ზომბი დარჩა ეხა. დავაი წავედით. აჰა, ანუ განსლინგერი ეხა რა არის? გულისხმობ რა შვება ეს პერკი. ესე იგი ამ პერკის საშუალებით მხოლოდ შეიძლება იარაღებ პისტოლეტების გამოყენება, სხვა იარაღის არა. ნუ სხვა იარაღის გამოყენებას კი შეგიძლიათ, მაგრამ პერკი ძლიერდება საერთოდ 25 ლეველამდე და როცა უკვე მაქსიმუმ ლეველს, ანუ 25 ლეველს მიაღწევთ, გეხსნებათ რაღაც სხვადასხვა უნარები, რომელი უნარების საშუალებითაც ესე იგი თქვენ უფრო გიძლიერდებათ ეგ პერკი რა. ანუ მე ხა მაგალითად 25 ლეველზე მაქვს განსლინგერი, ანუ პისტოლეტების, ანუ ეს პერკი და უფრო დიდ დემეიჯს აკეთებს, ხოლო მაგალითად ხა თუ განსლინგერზე გამოიყენებთ ავტომატს რამე ეგეც, ეგ დიდ დემეიჯს ვერ გააკეთებს. ნუ ხო, ლოგიკურად. ვაუ, ესენი ხა დასპაუნდნენ აქ. ვაუ, ნაის. იზი, გაია. 25 ზომბი დარჩა უკვე, აო. აი ეს მახი არის, როგორც ვიცი, კი, ანუ ასეთ მახეში უნდა მომიკლა 25 ზომბი.
თავიდან ვიფიქრე რომ რთული იქნებოდა, მაგრამ ბოლოსო დავაკვირდი, ადვილი იყო და ეს რა არის, ფორვადაო. აა ეგ არ ვიცოდი, ძაო. აა ეს ის DJ. ეს არის რეალურად ბოსი. აა თუ არ ვსწები ჰანსი ფიან ბოსი. ის არ აღვიყოთ თან DJ-ის სცენაც ახლოს არის. ოპა. ეს მოგეთ. დიზერტილია უკვე ხა 2 წელი თან დაწუ. ანუ უძლიერესია პროცესში ატომაც არა და გონი რობოტი მოდის ახლა. კი რობოტია. აა უკვე მოკდა, ნაის. მეორე რობოტი მოდის, ასე უჩინარი დიგების მოვიდნენ. აუ დამახა, დამახა, დამახა. აა იზი ეს მოყალით უკვე. ანუ ეგ იყო საირენი გონი არა, სირენა არ იყო, სხვა რამაც არ იყო. სახელები აღარ მახსოვს სამათიკოსებში. ანუ დიდი ხანი არ მოთამაშია. და ახლა ჰელოვინის სიმათიკოსზე შემოვიდა. მინდა რომ ავიღო მისია შევასრულო, ანუ სეზონის მისია მე შევასრულო და ამიტომაც დავიწყე ხა პრინციპში ამ თამაშის თამაში. ეს ფარაონები რაღაც ლოკაციები მოკლათ, იზი. ეხა არის მეოთხევეები, ხო? კი, მეოთხევეებია ეხა და მალე უკვე ბოსის ჯერიც იქნება. ანუ ეხა მოდის ფლეშფაუნდი. აა მოვიდა უკვე. მოკვდა, ნაის, ხო თქვი, ანუ ძალიან დიდი მე ისაკეთებს და ძალიან მაგარია. ოპა. გონი სირენა დარჩა ეხა და ცეცხლ საუნდები აქ. სო მოვიდა, იზი. მოკვდა ესეც. დავა, წავედი ხა და ავიღოთ რაიარაღი. ანუ ვაფშე პერკი ხوار შევცვალო, მოიცა, მოდი პერკს შევცვლი ხა და დავაყენებ შარპ შუთერს. აჰა და შარპ შუთერი და მოდი ეს გავყიდოთ და ვიყიდოთ. მოდი ეს იარაღი, არა ეს არა. კაი იყოს ეს იარაღი და ასევე ვიყიდოთ შარპ შუთერიდან მოდი ეს. წავიდა. ნახოთ ხა რა იქნება. იმედია მოვიგოთ ისევ. და მე რა უკვე ბოსი იქნება და ბოსი მე რა უკვე დაანადვილი იქნება, იმიტომ რომ პერკს შევცვლი კიდე. და მეორე პერკი საშუალებით, ანუ იმპერკს არ ვიცი რა ქვია, ბერსერკერი ქვია მგონი და მაგაზე ძალიან გაძლიერებული ვარ. ანუ ეგეც 25 ეკი მყავს, მაგრამ ეგ უფრო ძლიერია შედარებით პისტოლეტებთან, ასე რომ ბოსის მოკლა არ გამიჭირდება საერთოდ. აჰა, ესეც ფარაონი რაღაც ტუტანხამონი თუ ასეც რაც ქვია. აჰა. მოკლედ მეტი აღარ მოდიან. 32 ზომბი უნდა იყოს. აი ეს არის გონი პროსტა ვამპირი, ანუ ეგ ზომს არ გავს და წესით ვამპირი იქნება. ეს აქ დასპაუნდა საღოთ. აა ანუ ერთ-ერთ პოსი არ გვლევა ესენი თავში როცა გაარტყავ. ანუ უფრო გაძლიერებული უნდა ქონდეს. აა უფრო ძლიერი უნდა იყოს ესე იგი ეს პერკი. მე კიდე ჯერჯერობით მარტო 14 ლეველზე მყავს და მაქსიმალური ბაგ მაქსიმალური ლეველი არის პერკებისა 25. ოპა. კინაღამ. კინაღამ მომყარა უფრო სწორედ, მაგრამ მოკლით ეგ ვერ მომკლავდა შანსი არა. აა იზი. ანუ პრინციპში კარგი თამაშია, რავი, ანუ ისაც გინდათ რომ გადაიღო და წერეთ კომენტარებში და ვეცდები რომ მოხვდო ამ თამაში ვიდეოებს. ოპა, აი პირში გავარტყი. აი ზუსტად. ხო, შენ დაახოცეთ უკვე ყველა, ნაის. აა საიდან მოდიან? აბა მოდი აქ ცეცხლსა მოთე ფანიც თუ იმენ გამოვა. აი აქ ცეცხლი გამოდის და დავაერთოთ. აა არ მოდის შეიძლება რავი. აი მე წავალ, ჯობს, მოიცა. აა მე უჩინარი მეგონა რომ დავინახე, მაგრამ არა. აა კი უჩინარი დავინახე მართლა, საო. კიდე უჩინარი. რობოტი ცეცხლს დავთო, ცეცხლს ცეცხლი. ეგ არის. უჩინარი მოვიდა, მაგრამ მაგას მოკლა. იგი. ესეც მოკლა. ვიღაცამ ცეცხლი მესროლა. ოპა, ადამიან ხარ. ორი ზედი მოვიდა. გაიც, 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 გაიც. ფლეშფაუნდი პროსტორით. უნდა ვიცოდე რომ მოკლა. თავში უნდა გავსო ეს მოკდა ერთი, კაია. მოდი გავყინოთ, მაგრამ ეს არ გაიყინება როგორც ისე. ფაქ, წავედი, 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 წავედი. აი ხან თავი არ გავუჭედო ასეთ. მოკდი. Yes, მოკდა, სულეგა. სულეგეთი ბოსი უკვე აღარ გამოვა, ანუ ფლეშფაუნდი მგონი აღარ იქნება. ეს მგონი ობობები იქნება და აა სირენაც არის ერთი, ნაის. და ერთი ეს ცეცხლს მოსვლი ხა? აჰა. ეს ულა მარა დიდი ვერაფერი ვერ მიქნა და მორჩა? აა ერთი ზომბი კიდე დარჩა და ეგ არის მგონი აი ამ სუკანი დიპი როა მგონი ეგა, ხო? ნახოთება. აი ეს მეორე იარაღი არც გამომიყენებია პრინციპში. კი, ეგ ეგა. ანუ ყველაზე ნელი ეგა საერთოდ, წეს ეგ უნდა იყოს რა თქმა უნდა. კი, ეგა. იზი ეგრევე ერთ-ერთ მანქანაა ის. სო ეხა იქნება ბოსი და ცოტა იარაღები უნდა მომშოთო და მოდი პერკით შევცვალოთ და დავაყანოთ ეხა ბერსერკერზე და წავედით ეხა სად არის აჰა, აგე. აქეთ არის ჩვენი მაღაზია. აა შორსა, ოკეი. ბოსის მოდის რა დაჭა ერთი წამის და მოვიდა, ნეტა რომელი იქნება ბოსი. ანუ ძალიან მინდა რომ ეს იყოს ბოსი. კი ეგა. ანუ ამ აპსე ვერ გავიგე, სულ ეს არის ეს ბოსი თუ ანუ გონი მეოთხე არა, სამჯერ ვითამაში ამ აპსე და სამჯერ ეს იყო ბოსი. ვაუ. ნახოთ აბა, იმედია მოვიგებთ. ეს არ უნდა იყოს მთლად ისე რთული. აა მოვიდა უკვე. დაზე დაუძეთ ხა ზუსტად თავში. 10 და ხوار გადავა. ახლა მოხდა.
ხობა, აი ძამბერ შეკლებს ეს იარაღი და ამიტომაც გავაძლიერე პირველი პერკი, რომელიც 25 უკანა იყო ბერსერკერი 12 სერი. ან 12 სერი კი რა იყო. მეტი არის მოსის პრინციპში 25 ანუ ხოლდან ხოლდ ერთი პისტოლეტის ის ამაქვს პერკი, რომელიც დაჩვენეთ უკვე, ანუ თავიდან რომ დავიწყე პერკი მქონდა. და სად წავიდა ხა ის ბოსი? კონი ქემო ჩავიდა. იქ ქემო წავიდა. აა მოვიდა. დანიზია ხო ან სულ მოკლოთ ხა. ფაქ, ერთი დარტყმა შედავსო, ერთი დარტყმა. Easy. ეგ არის, დანიზ მოვიგით. So, ну, პრინციპში ჰარდი არც ისერთული არის ამავე, ასე რომ ხო რა. ჰარდი კი არა, მგონი ნორმალზე მიყენია, ხო? ნორმალზე მიყენია და ამიტომაც იყო ერთი ადვილი. მოდი ცოტა ვიცეკოთ, როგორც Fortnite-ში ისე. ოპა. Ну, ცოტა Fortnite-ის ემოციები არა, დამატებული, მაგრამ მაინც ლამაზად. ლამაზად ეკოს მაინც, მოდი ფულს. Fuck, ვიფიქრე ფულს გადავყვეთ, ხო, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოასწარი. მოკლედ, იმედია მოიწონოთ ვიდეო, იმედია გამოიწერთ არხს, ან თუნდაც გააქტიროთ ზარისხი ლაქს. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში, ანუ რა თქმა უნდა, თუ მოიწონოთ ამ თამაშის ვიდეო, დაწერეთ კომენტარებში, ასევე ვისაც არ დაუწერია და ვინც ბოლომდე უყურა ვიდეოს, ხოლმე დაწეროთ კომენტარებში ნებისმიერი კითხვა, რაც ჩემს, ანუ ჩემ და მიგინდათ რომ დამისვათ. გულისხმობ იმას, რომ მალე ვაპირებ Q&A-ს გადაღებას და ამიტომაც შეგიძლიათ დასვათ ნებისმიერი კითხვა. მოკლედ, იმედია მოიწონოთ ვიდეო, ისევ ამბობ, იმედია რავი, ხალისეთ ალბათ და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში. Peace.